ერთ-ერთი გავლენიანი სააგენტო Associated Press-ის საქართველოს არსებულ ვითარებაზე მასალას ამზადებს. ჟურნალისტი მარია დანელოვა განსაკუთრებულად ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესებით და ეკონომიკური მდგომარეობით დაინტერესდა. დანელოვა ბათუმში სასტუმრო ერაპალაში ინფოცხრის ზესტაფონის ბიუროს ხელმძღვანელ ეკატერინე დუბლაძეს შეხვდა. საათნახევრიანი ინტერვიუს ძირითადი ნაწილი მედია ჯგუფის მიერ ეკატერინე დუბლაძესთვის სამუშაო პროცესში ხელი შეშლის ფაქტებზე საუბარს დაეთმო. ამ ყველაფერს მივყავართ ყოველთვის ქვეყნის პირველ პირამდე გავიცნე კონკრეტული მაგალითი, როცა მსგავსი ზეწოლის ფაქტი ხდებოდა პრეზიდენტის შეხვედრაზე. თავდაპირველად პირველი ჯგუფი იყო და ეხლა უკვე ძალიან მომრავლდნენ. და თითქოს ყველგან არიან, სადაც არ უნდა მოხვიდეს მედია ჯგუფები. იმერეთის შემთხვევაში პატარა რაიონებად გუნებრივი ამ შემთხვევაში გეტყვით, რომ ისინი ჩდებიან მაშინ, როცა ჩვენ ვეხებით რაიმე ფორმით ხელისუფლებას ან იგივე ნაციონალურ მოძრაობას. ისინი არ ჩდებიან სოციალურ დახმარებებზე, როცა მუშაობთ რაიმე ისე პრობლემატურ თემებზე, როცა რაიმე ფორმით ხელისუფლებას.